დაბავშვებო? დაბავშვებო. აბა როგორ ხარ? მე მეგობრებო, მე სამეჯერ ვარ თამაზგირში, აბა გამოიცანით რა ვიცი. აბა გამოიცანით მეგობრებო, სად ვარ? ეი სამი. სამ 10 წამს გაძლევთ კომენტარებში და. აბა სად ვარ? 1. 1 წამ. 1 2 ოლიმპიადაზე. გამარჯობა ჩემო ძირფესებო. მოიყვანე ბავშვები ისევ ოლიმპიადაზე. ამჯერად უკვე მათემატიკის პირველ ტურზე. ბავშვებო, როგორი განწყობა გაქვთ? მათემატიკა უკვე არ ცოტა გვიან ყოფილიყო. გახუცებ ხარ. გვიან ყოფილიყო ჯობდა რა. გამიზე ვარ ვინდოდა. იმენას ეწება 12 საათზე, გამინდას ეწება 2 საათზე, ხო? რაგინდა მშვენი ერგან ვიგია. ხა შენ დაწერ. შემდეგ წელს კიდე მე მაქ 10 საათზე, კამილა საათ კიდე 4 საათზე, 6 საათ. არა უშავს კაი. შემდეგ წამ და აბა. მე ჩემი ძაფი მოვიტანე. უნივერსიტეტია დედა. მე ჩემი ძაფი. ამან თავისი საქსოვი ძაფი მოიტანა და შუალედში უნდა მოქსოვოს რაღაცე. მეტროში ჩუქსოვდი. მეტროში ქსოვდა და მშვენიერია მინდია ისო რა ვიცი მშვენიერია მინდია მართლა მეგონა უფროსი ისევე იქნებოდა ეხლა ჯერ შევუშვებთ ვილენას მე და კამილა დაველოდებით სადაც გავერთობთ სიმღერებია ვიცეკვებთ ვიმაიმუნებთ და მერეპე და მერე 2 საათში შევა კამილა წამოხა ვილენა შენ უნდა შეგიყვანოთ მოგცემ ფურცელს შენი კოდით და შეხვალ ხო კარგად დაწერ ხო ეცდები რომ კარგად დაწერო ჩემ კოდში არის ციფრი 0 6 და 18 ანუ წავედით აბა იმედია ყველაფერი კარგად იქნება ბევრი ხალხია ძალიან ია და მოგცემ აუ ნახე დღეს რამდენი ხალხია ქართულზე საერთოდ არ იყო ხალხი შეხედე რამდენი ხალხია როგორც წინაზე ქართულზე იყო ამის ნახევარი ნახევარი აი ვამბობ როგორც წინაზე ნაძუზე აა ძალიან გამოვაცხადებ ახლა რომ აი მოიცადე ზემოდან გადავიყო მათემატიკა აი ესე გამოდის დედა რამდენი ხალხია აი შედის დედიკო ხალხი უკვე და შენ შეხვალ ახლა. აი გარბო. ოო. კაი, მოდი მოგცემ შენს ფურცელს და შეხვალ. ნახე რამდენი ღალღია. აი. კაი, წავედიდე ხო? აი ეგრე. გამოვა, კამილა, გამოდი და გამოვა. მოდი, მოდი, დედა ახავარ, მოდი. მოდი. დედა. ბონუსიანები ვერ გავიგე. ბონუსიანები ვერ გავიგე? ერთი შეკითხვა გავიგე. აი, ვითომ რეკლამა გაკეთებული. არის შეკითხვა. ავერსიზე. არის შეკითხვა ბონუსიანები. მაშინაც ხო ეგრე იყო? ხო, და ვერ ვიგებ. აი, არა, უშავს მე დავაკი. და გაჩუქეს კიდე სანტინოს იოგურტი. კარგი, წავედი. სამო. გავისეირნოთ. მოიცადე და იკავეთ სამი. სივია. მე ტოჩნალ მეფნებ მე ჩალაგე. მე დაიქ ტელეფონი წევს ნედ არ დაგუნდეს. ინგლისი უნდა ეწერა? ჩალაგე ეგეც ეგეც ჩადე. მე რამდენიშნელობა. დაკეცე და ჩადე. დაკეცე. ისე ეს რაღაცას გეტყვი ჩედი ისე გამწარი დაინახე არა არა ჩადი ჩადი ნახურე სალომე თემი კამო არა დაბრაცენ დაქიან დაე კაი მოიცადე ნელა წინარი ყურე მაგინა გავ დაეცა ვე ვე ვანო ვე ვე ბოლოში უე ბოლოში უე გამოგივიდა ძნელი იყო და გამოიწიეთ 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 თუ საკითხო არა დანარჩენი ბონუსიანი კი აჰა ტოჩნა ძნელი რა არის რეკლამებზე სუ შეკითხები მარტო 10 შეკითხვა იყო ძირითადი ხო მართლა მე ტოჩნა არ მეფინება ეგეთები არა და
ქართულში იყო 10 ბონუსიანი, 30. ო, ქართულში მეორე შეკითხვა იყო. კაი, ესე იგი ეს შეკითხვები უფრო ძნელი იყო და იმიტო. ეხლა სად მივდივარ? McDonald's. მე მივდივარ McDonald's-ში. მე მანამდე უნდა. მოგსო. შევწერო არა, მოგსო. არა, შევწერო. კაი, წავედი, ცოტა ქარია ეხლა და გავიქცეთ. მეგობრებო, მან ხო ხედავთ? ხედავთ ნაც? აბა, გავადიდეთ. აგერ ნაცის ხე. და სპოილერი მინდა თქვა. სპოილერი. პირველ დეკემბერს ჩაგცუნდა დავდგათ ნაცში. ნაცლა. შენც უნდა დადგა პირველ დეკემბერს? ორივე ნაცა მოახლოს და ორი ნაცის ხედვა. მაგრამ არ ვიცი როგორ სტილში. დაწერეთ კომენტარებში. ვაკ ფერ ბურთების ფერი თეთრი, ცისფერი, წითელი, მუქი ლურჯი, ნაცრისფერი, პატარა ბურთულებია ის ცოტა და კიდე ვარდისფერი. აი ამ ფერებიდან დაგვიწერეთ აგვარჩევინეთ. აგვარჩევინეთ ლამაზი და უშოთ ორი ან სამი ფერი. და რომელიც მოგვეწონება, იმ მასავით მოვთავთ. ოკეი. და ჩავდგავთ მის კომენტარიას. იმ ადამიანის კომენტარი. ვარსკვლავიცაა. იმ ადამიანის კომენტარს ჩავსვავთ ვიდეოში. თუ გამომივარ, ვიცი როგორ კეთდება ეგ. არა, მაგის იმ ადამიანს დასახელებას და ვიტყვით. კამილანი ენა გადმოდიდეთ ყოფნის იყავი. ხო. იმით არა, ეხლა როგორ წვინავს? აი, რა რაღაცა. მე ამ წელს მინდა თეთრი ვარდისფერი უკვე მაგოზია. ან ცისფერი ვარ, ცისფერი. წამოაბა და სურათსაც გადაგიღებ. ან ცისფერი ვარდისფერი მინდა. ან ცისფერი და თეთრი. წამოაბა სურათიც გადაგიღო, ნახე რა ლამაზია. შეიძლება იყოს. ხო, აბა შეიძლება იყოს. ვართულია ყველაფერი უკვე. ხო, რაღა დარჩას. ადო. ხარ გიყოს. მაგრამ თქვი, წამოაბა შეუკეთოთ რამე. ქალის ბაბუა. ხო, ლამაზია. მოდი ჯერ შევუკეთოთ დე. მოდი შევუკეთოთ ჯერ. აბა რა და. მანქანაში გადავიღოთ მაგასთან. დავინა. გინდა თეგენი? აბა, ბავშვებო. ჰეპი მილები გინდა? მილენა, მოდი აბა რით გინდა? ბურგერი. ტოსტით, ჰამბურგერით, ჩიზბურგერით. ჩიკენ მაკნაგეტსით 4 ცალი. აი ეს ზოლისა. ეს? ჩიზბურგერით? თუ ჰამბურგერით, ყველიანი? მე ყველიანი. საბავშვო ფრით. კოკა-კოლის შაქრის გარეშე. ტელეფონი რომ მიდეს? მე რაკოთ? ახლოს იყავი მაშინ. და ერთაერთი სათამაშოები შეგიკვეთოთ? მე ეგენი არის. არ ვიცი. არა, სათამაშოა. სხვადასხვა სათამაშოები იყოს? კიდე ერთი ჰეპი მილი. შენ რომელი გინდა? ჩიზბურგერი თუ ჰამბურგერი? ყველით, ხო? საბავშვო ფრით. კოკა-კოლა? ფანტა? კოკა-კოლა? სპრაიტი? точно? მეორე სათამაშო? იმას პირველი ორი. ხო. აბა ნახავთ.
მაგრამ ეხლა მე ეხლა ეს არის უკვე 23 ლარის. ეხლა მე რა მინდა? ნაგეცები ავიღო დედიკო? ნაგეცები? ხო გიყვარს. კიდა სტრიპსები. ოთხი ცალი თუ ექვსი ნაგეცი და დიახმენიო შეუპეთე ორი ჩიგინდა წავიდეთ ვილე დამელოდები ხო დედიკო აქ ვილე არ გაინძრე კარგი ვილე ესეც ვილე გამგორცვა აა გორცოს დე აი ეს აკეთენდა დე კარგი დე დაგველოდები ხო დედიკო აი ჩვენი შეკვეთა აი აქ იდოს დე თუ ვინმე მოვა აი ესე გედოს და დაინახავენ ხო მალე მოვალ ვიდა
მაგაში ძალიან მეორე ხმევა ვერსად. აი ესეთი კრიშკავი. ეს ჯობია. აი ესეთი. ჩასადები. ყველა კიდრო არის ხოლმე. პატარა ეფერი პარკი. აი ჩასადები ყველას ჯობია. ჩადებ მაინც და ისე შეჭამ. კაი, მოდით აბა მივიწე ბავშვო. თამაშობს. შეხედეთ როგორი ის მიწადებული ძალიან. ხო, ძალიან ჩაძეკილია რატომ რაღაც. მაინც მოგცავს ხო? გემრიელი ემართვა. მე რო არ მიყვარს. ამდროს შენ უკვე შეჭამე. ოჩა. მოკაცეთაც გემრიელია ძალიან. გარდა. მიერთე გემრიელად. მე ბურგერი არა, მაგ მართალია, მაგრამ აქ ნაგეცები გემრიელი ნაგეცები. გამოდის. ძა მიყვარს თამათი ნაგეცები. გარეთ აშკარად აცივდა. ეხლა კამილა შედის. კამილა მზადხარ? პატარა გნომი არის და ამან საჩუქრები უნდა დაარიგოს და აი ფუმფუშა ქუდი რო გაქვს ესე? კი და მე ახალ წერსა თამას ჩაიწმევს. კამილა კიდე წილა მოცელი? საჩუქრები ამას ჩაიწმევს. ხუთს გაუკეთებ და არაფერს არ ჩავდე შეგნით. კაი, კამი გავიქეცი. კიდე რომ დასაბარაკოთ. ეს ძიწავი, ელფის ყურებს და ელფი იქნება. კაი, გავიქეცი ხო, კამი? ეგნომი და ელფი რამე განსხვავდება. ეხლა უფრო ცოტა ნაკლები ხო? მამი უფრო ბებერია. არის, დედა, აზია რა. ბევრი ხანი ცხოვრობ. ეგნომი სხვა და ელფი სხვა. ნახე ხარია, ეხა და აცივდა. კამი, მოდი ხა. რა არის ერთნაირი? განამის ემთან და გნამსადა აი მეგობრებო სპოილერი კიდე ერთი საახალწლო რაღაცებს რომ გავაკეთებ უფრო სწორედ ნაცრომორთავით სახსაც მორთავით ძალიანა და კიდე დავ
გაჩვენებ ფურცლიანი როგორ შეიძლება ლამაზი რაღაცების გაკეთება, რაც შეიძლება მშობელს მოეწონოს და არა ფურცლიდან, ბანკიდანაც დაუშვათ ლამაზი კომპოზიცია ვაწყოთ. ოღონდ თქვენ თუ დავდოთ ამ ვიდეოზე დაუშვათ 80 ლაიკს. მაშინ კი. ან 80 ლაიკს. მაშინ ვეწვენა, უეწვენა გადავიდა. მართლა პირველ დეკემბერს გამოვა თუ ანუ ერთი კვირა გაქვთ რომ მოასწროთ დააგროვოთ 80 ან 80 ლაიკი თუ არა და 75 75 თუ მოაგროვებთ მაშინ უეჭველად გადავიდეთ დავგაზოთ ამიტომ წავედით მეგობრო მოშეფერე აი ეს ხე როგორ გავს ნაცუს აი დაიმანდაც ეს არ აი ეს გავს გამარჯობა გამარჯობა აი კამილა გამოხედი? კამილა, რაში? აბა რა გიხრეს? მითხარი აბა? არასელი. მოდი აბა, როგორი მაგფილი ხარ აბა მითხარი? იოლი იყო. იოლი იყო? კი. მართლა? პირველი პერსონი იოლია. ძალიან კარგი თუ იოლი იყო. ანუ ბავშვებო, თუ 60 ქულაზე ნაკლები გექნებათ, მეორე ტურში არ გაგიყვანთ. აი, კამერა მაინტერესებს პასუხები. გესმით? პირველ ტურში თუ 60 ქულაზე ნაკლები გექნებათ, მეორე ტურში არ გაგიყვანთ, იმიტომ რომ მეორე ტური ძალიან ძნელი იქნება. ან 60 უნდა გქონდეთ, ან 60-ზე მეტი, გაიგეთ? ორივეს გეხებათ. 3-4 შემოვხარო. ორივეს გეხებათ. ოკეი? კაი, მაშინ აბა ველოდებით შედეგებს, ხო? აბა მეგობრებო, თუ შორცი გავგზავნე ახლა, თუ მოგეწონება და თუ იქნება დაუშვათ 1000% მოტრიდე და ტოვებს ამ ვიდეოს. კარგი მეგობრებო, გემშვიდობებით ამაზე. ეს იყო ჩვენი დღევანდელი ესეთი გასვლა და დავიღალეთ უკვე. წავედით ახლა სახლში, ცოტას დავისვენებთ და დავალებები უნდა გავაკეთოთ. ლაიქები, კომენტარები და გამოიწვიეთ ჩვენი არხი და ლაიქები. აი, წითელი კარდა. ღილაკია. აი, აქ წითელი ღილაკია და დააჭიროთ. პოკა-პოკა. ბაი-ბაი.